მე ყოველთვის მჯეროდა, რომ ხმაურიანი დაშორების შემდეგ ჯორჯინა უზკატეგუი მიმართვას ავრცელებს. ცოტა ხნის წინ ავკის ორი წონის ჩემპიონი ილია თოფურია საქართველოში იმყოფებოდა. ის გულშემატკივრებს შეხვდა და უამრავი სამახსოვრო ფოტოც გადაიღო. ილია საქართველოში მას შემდეგ ჩამოვიდა, რაც მის მეუღლეს, ჯორჯინა უზკატეგუი დაშორდა. რამდენიმე კვირაა უცხოური და ქართული მედია აქტიურად წერს წყვილის დაშორების შესახებ, თუმცა ჯერჯერობით ოფიციალური კომენტარი არც ერთს გაუკეთებია. ცოტა ხნის წინ ჯორჯინამ სამუშაო სივრციდან ახალი ფოტო გამოაქვეყნა, რომელსაც თან ვრცელი წერილი დაურთო. ჩვენ გვაქვს გამოცდილების გაზიარების ძალა, ამით შეგვიძლია გავზარდოთ ცნობიერება იმ სამყაროს შესახებ, რომელშიც ვცხოვრობთ. სადაც უნდა წავიდეთ, უნდა გავხადოთ ეს ადგილი უკეთესი ვიდრე ჩვენამდე იყო. მე ყოველთვის მჯეროდა, რომ საუკეთესო რამ, რისი გაკეთებაც ამ სამყაროში შეგვიძლია, სწორედ ესაა და ჩვენი ყველა გამოცდილება ამ მიზანს უკავშირდება. როგორც ვიქტორ ფრანკლიმ თქვა, ადამიანს ყველაფერი შეიძლება წაართვა, გარდა იმ უნარისა, რომლითაც.